გახსნან სამუშაოები, ხალხი ამუშაონ, ხალხი არის დამონავებული, მშიერი, სამსახურები არ აქვთ. თქვა, მე მინდა რომ კითხვა დავუსვა თავრობას, აი დეპუტატს რა. აი როგებულობენ რომ ეს არის მაღალმთიანი, ეს არის დაბალმთიანი, თვითონ რო წვიტავენ. ერთი მოვიდონ და შეგვეკითხონ აქ არომა, იქ რა ქვია, ციხიჯვარი, თისელი 5-5 ჰექტარი აქვთ მიწებდა. ჩვენ გვაქვს როგორ უნდა ვთქვათ, 80 ასეთი არა გვაქვს. ეგეთ ჩვენ საძოვრების კი დავინაწილეთ უკვე. საძოვრები დანაწილების უყურება, ჩვენ ვართ 80 ასეთი გლეხი, გინდა ჰექტარი თქვი. იქ აქვთ 5-5 ჰექტარი. და თანა მაღალმთიანი მას აძლევენ სტატუსსა და ჩვენ ცოდონები არა ვართ კაცო.